მოგესალმებით. დღეს მე მოვამზადებ პასკას. მოვამზადოთ პასკის დედა. ანუ ხაშს რომ ვეძახით. რძე გვაქვს 1 ლიტრი, არის თბილი და ჩავასხოთ ამის ნახევარი. დაახლოებით ამდენი, ნახევარიც არა. გავუკეთოთ შაქარი 4 სუფრის კოვზი, რადგან გააქტიურდეს ჩვენი ხაშის დედა სწრაფად. დავუმატოთ 4 სუფრის კოვზი საფუარი, ავწონე და იყო 30 გრამი. და დავუმატოთ ფქვილი. იმდენი რომ გამოვიდეს არაჟნის სისქის. გადავაფაროთ სამზარეულოს პლასტიკი და დაველოდოთ მის გაორმაგებას. დავდგათ თბილ ადგილას და აფუდეს სწრაფად. 10 კვერცხი მოვათავსოთ თასში. დავაყაროთ შაქარი კილო და 200 და გავთქვიფოთ. ჩავასხავთ თბილ რძეს, დარჩენილ რძეს, ცოტა ვიხმარეთ ჩვენ პასკის დედაში. რძე იყო სულ 1 ლიტრი. დავამატოთ დამდნარი 300 გრამი მარგარინი და 200 გრამი კარაქი, ნაღების კარაქი. ჯამში გამოვიდა სულ 500 გრამი. დავამატოთ 300 გრამი არაჟანი. დავუმატოთ 2 ლიმონის ცედრა. დავამატოთ 2 ლიმონის წვენი. დავამატოთ დაფქვილი ილი 1 ჩაის კოვზი. დაფქვილი ჯავზი. დაფქვილი მიხაკი. დაფქვილი დარეჩინი. 1 სუფრის კოვზი მარილი. დავუმატებ კურკუმას. ესეც 1 ჩაის კოვზი. გავუკეთებ ორშეფუთვა ვანილს და გავუკეთებ ცოტა კონიაკს. და ფრთხილად ამოურიოთ. ახლა დავუმატებ ჩვენ გაფუებულ პასკის დედას. ცოტას ამოურევთ და დავამატებთ თქვილს. გადავიტანე დიდ ჭურჭელში, დავაყრით ეხლა ფქვილს და მოვზილავ. ფქვილი მაქვს სულ 3 კილო და 200. ნუ შევხედავთ ეხლა რამდენი დაგჭირდება. შეიძლება ცოტა ნაკლები დაგჭირდეს. ფქვილი არის გაცრილი წინასწარ. ეს ყვითელი ფერის რო გამოვიდა, კურკუმას დამსახურება არის. შეიძლება სულ 3 კილო და 200 ფქვილი. ეს კიდე კარგად შევაზელ და კაი ცომი გამოგვივა. მოიზილა ჩვენი პასკის ცომი, ძალიან კარგი ცომი გამოვიგვივიდა. ნახეთ, ხოლმე ისე აღარ ეწებება. ეს 15 წუთი დაახლოებით 10-15 წუთი ვამუშავებდი ცომს. საკმარისია. ეხლა დავაფაროთ თავზე. შევფუთოთ და დაველოდოთ გაფუებას. შევფუთოთ თბილად. დავდოთ თბილ ადგილას. ესე. და დაველოდოთ გაფუებას. გავიდა 1 საათი, აი ესე აფუვდა ჩვენი პასკის ცომი. თეთრი ქიშმიში არის 250 გრამი, შავი ქიშმიში არის 150 გრამი. დავამატებ თითო კოვს ფქვილს.
ასე აურევთ ფქვილში. მოვაყაროთ პასკის ცომს და ჩავზილოთ ზეთიანი ხელით. კარგი ცომი არის. დავაფაროთ თავის სახში. ისევ შევფუთოთ თბილად და დაველოდოთ გაფუებას. გავიდა საათნახევარი, ისევ აფუდა ჩვენი პასკის ცომი. ეხლა გადავიტანთ, აღარ ჩავძელთ. ეხლა გადავიტანთ პასკის ფორმებში, 1/3 ჩავდებთ ფორმის. იქაც დავაყენებთ და რომ ამოვა გამოვაცხობთ. ზეთიანი ხელებით ამოვიღებთ. გადავიტანე საცხობ ფორმებში პასკის ცომი, გადავაფარებ თავზე რომ არ გამოხშრეს პირები და დაველოდებით გაფუებას. გავიდა 1 საათი. აფუდა ჩემი ცომი. შევდგავ ახლა ღუმელში გამოსაცხობად. ეს ულამდენი გამომივიდა. შევდგავ წინასწარ გახურებულ ღუმელში. მე გამოვაცხობ 160 გრადუსზე ქვედა წვაზე. გავიდა 50 წუთი, ჩემი პასკები უკვე გამოცხვა. სტიკი გამომივიდა. მოვჩი ჩემი პასკების დაცხობას, ყველას მოგილოცავთ. აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს გირჩევთ ამ რეცეპტით გამოვაცხოთ პასკები, ძალიან კარგი გამოდის ნოტიო და ცოტა მძიმეც. რამოდენიმე პასკას მე კვერცხის გული გადაუსვი. აი ესე მოპრანჭავ ახლა ჩემს პასკებს, მიყვარს როდესაც მოპრანჭულია ზემოდან და გაჩვენებთ მოპრანჭულ პასკებსაც. მოვამზადებ ბეზეს პასკების მოსართავად. აქ მაქვს 1 კვერცხის ცილა, დავუმატებ მწიკუ მარილს. დავუმატებ 1 სუფრისკოს ლიმონის წვენს. შეგიძლიათ ლიმონჟავაც დავუმატოთ და გავთქვიფავ. ცილა კარგად რომ აითქვიფება, დავუმატოთ შაქრის პუდრა. ნელ-ნელობით შევათქვიფოთ. 1 ცილაზე წავიდა 60 გრამი შაქრის პუდრა. მაშ ასე წავუსმევთ ბეზეს. ზემოდან მოვაყრეთ საკონდიტრო მოსაყრელს. ეს ერთი პასკა. დავიდეთ შემდეგზე. პასკის მოსართავად გამოვიყენებ ესეთი მზა მინანქარს, რომელიც ჩავდი ადუღებულ წყალში, გავყო და ეხა მოვასხავ ზემოდან. ძალიან მარტივია, ისაც არ გამოგდით და გეზარებით, შეგიძლიათ ესეთი მინანქარი გამოიყენოთ. ზემოდან გავაფორმებ ესე. მოვჩი პასკების ხობას, გავალაბაზე ჩემი პასკები, გემშვიდობებით.